Kamal Cevat, Kamal Cevat mı zalim Kamal Cevat? Kamal Cevat'ı söyleme, onu biz. Kristi abi. Kamal Cevat. Abi mesela bir vat var da, zat var, tise, impasu kevi miyse çen. Bizi bir olabiz, rats takı çeyiz vatanı zalda. Takı gül orada, böbrü takı gül orada da. Tan rafta var. Ama tan temoysa zahem verirse. Atışı. Atışı. İrval için bir ulaştık, tak ki devirtir. Şu an sabahın malı olabiliriz. Kuala tıraştav, ömür tam dreyepsi go. Tiritat sapır tıraştav ile bir go. Mertma, kuala smogastor tam tıraştav ile. Rahat tam sağ güneş mi o? Çünkü başına göre bu da. Şimdiki de gavur dolu ki tu çeni gazı mı kalk deli o? Mişen de gazı, imedi kalk deli. Minda bir velat, tabi tu çeni gazı mı? Andeni kışkışın ev şimdik. Saç çıkar olu momenti, timit onu. Kamovida, çeni klasik osit, batı redem şöyle. Ahaletini, Romer Sasuke dalen kısına uçatavur şahı kutu. Bir velik ki bulu çatı vatan, rezor da mis bravali çıkan tuhelebs. Am, çıkınız kamutsemizde. Şesavuz, sakit kat, batara şesavuz. Ay, Sinan Verde, Çeriye, Amşes Kıfamız, Meriçeni, Operatörü, Kurakusa Çönebs. Ta ak, Kastinli, am, Çeğni Satavgı Saydımlı. Diyak, Estiğni, Şabik Utis, Novalıba, Siyasönebs. İgi Pasos, Kastem, Şitvas, Raykineba, Çemislik Biris, Mizeti. Rats, Artu, Şor Saris, Revaz, Mişolde, Olup, Tuzda, Sıçkı. Hırsa da yaparız, Batı Orizada, Gerdörebit. Ramdenimi, Atevun, Zelya. İm, Trezor mu trezor takipten öyle sabırsak da me flevasın çem tarzda çem megor tenisat kanun kılav amcigine ramdeni me amonat ramdeni me monakta samcigine sat. Ketkutum esaris sakarsın uahres historis ertekti sağketsa dokument. Rats şeh rats kamu ihatı başlıyorum novelle bi tu publicist tu literle bi tu meselu kamu kılav bi rats sakaris tu mugoni bi sfasfa patın öyle megorumuzda. Kuala erti de gibi solitariz gençler. Asakos bir rutinat, kartveli halkiz, zerbedoba, kargi dgebiz, hanu istoria, rats çön sirgülükteba, rats uke istoriz nantiliya. Zaten kuşin deri dgebizki, istoriz nantiliya kaçobiyebiz. Me gansak ötsebiz, kuradır, şevakere bak namdenime novelaz. Romel zogi takitunliko nadre kamuk dagi çarartı gazdeci, kolo bebri hakali novelaz. Ay art asteti novel tas ikste besigni yekutime. Yekutime rosa astene sakartolesi qolas eti yekutime qaxtende. Ta stori dam yet yekutime des. Yesigni sauberin şeskep tura tsameba ra esigun tan miakhlebuli tsutebi kanchada dizma mogatseb yekutime takayshilma rosa iskapa kanch mogikhma mogisenebas sakartolesan. Da, rogor şey naha, ez gandhi ra, da rogor gada uxadeş başındak, ez kolaper samşabrol şamustur tutsa, maz daha bralez agentoba, daha bralez ez khatan uçirtba, umirta tahtisnobda, izda tuitsomda bala tersiyeri khafi ikosini, da atas khasun nula tormetels, takit khadeş gida ibarez, maşindel sukşi da, yertiz lişendek, Takipten kaza hiç olma, kuliga uçtu da. İmden artık karga taştı, çatın rüzgü kola pelemasyon. Bebce şeyle bak, itkar çıçırmış ki muhazı istorsu. Şimdi gerçek sonra diyorum, yoksa sonra de şavi kutuya. Römeste çatın rüzgü, tekniz, Çin'a güvelde, çatıtılı güvelde yangıps. Da, eser ise, miniş nevi bir çavse, patara novel. Sağubarıya, ankompaniyatörde, Römeste. Ուկրաս, գիտարաս, ճերշույցի միան դա մերը ուտխրեսրում, եկուսի միան դեր ջովեր գադախույդոք է դրուար, ագադոշույցի միան գիտարավով դա, ծավիտա սավվետրով իղիտիս ես կացիամ, եկուսի միան գիտարավով Gitar asukrab da hamitaro shvanayet velikav da gitar asukrabi. Gitar asukrab da gdeb tskalsi da shabutki tsaigeb sarsi. Ta bevri minis nevebiya, chenis tshavi kutra, tsarmoti sari, rotsa kitsunavi, padorma, temurma gargati samshachagab, rotsa chamordeba, shabu kutsi mikhidit, kegulubel, rada rogoshtev tkham kitsunavda, hamitaro zalien nishan doblivi,
რაღაცები მასერა ფერნოველას და როგორც ვარტი ძალიან კარგად არის დაწერილი. შემდეგი არის ჩემი ყველაზე საყვარელი ნოველა გაქცევაქია, რომელიც ეხება საქართველოს უახლეს ისტორიის ერთ-ერთი პოლიტიკური მოღვაწის ბატონ გურამ აფსაძის მოღვაწეობას. მის გაქცევას ციხიდან მოგეხსენება მთელი საქართველო ეცინოდა, როცა ბატონი გურამი 75 კილოგრამის წონისკაცი სუსტად ვიცი, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი შეხვედრისას მითხრა რამდენი კილოგრამი ხარ დამინახავით და ვერ უცხარი, იმიტომ რომ არ ვიცოდი, მე უცხარი კაი ხანია და მე თვითონ მითხრა თავის წონ და სხვა შეიძლება ძალიან კარგი სამეგობრო პიროვნება არის, მე იგი გავიცანი მაშინ, როცა ის კეთჩი ყიდა თავის დროზე და ბედნიერი ვარ, იმიტომ მან გამოსწო ჩვენი საუკუნის და წინა საუკუნის ორი დიდი მოღვაწე ბატონი საკობელიძე და ბატონი დავით სოკოლა. ძალიან კარგად და ძალიან ახლოს გამიცანი მასთან ეს ხალხი, იმიტომ მას ეხმარებოდნენ საჩვენო კამპანიაში, კლიბის გადაღებას კი გვინდოდა ერთად, მაგრამ შემდეგ რაღაც რაღაცება შეუშალეს და შემდეგ მოგვიანებით ნახე ბატონი გურამი, როცა ის გახდა სახელმწიფო მინისტრი, ეს იყო სააკაშვილის სერვის პერიოდში. სააკაშვილი მინისტრი იყო სააკაშვილი ზოგადად, მეძილოს იყო ფინანსთა მინისტრი და კიდე რაღაცა რამდენიმე სხვა დარგის მინისტრის ხარჯები. მან შექმნა საქართველოში პირველად სარასწავლო ინსპექცია, გურამ აფსაძე შექმნა, რომელიც უცოდეთ, ეს არის ძალიან კარგი პიროვნება, მისი მეგობრები ამბობენ, რომ რამდენი კილოგრამიც არისო, იმდენი ბრილიანტია ეს კაცი. თავიდან ბოლომდებოდა, ძალიან კარგი მოგონებები დამჭა ამ პიროვნებაზე და ძალიან კარგად ახსნეს ფოტოერეზო მის გაქცევას, როგორ გაეკვეხა მას გვირაბში. შემდეგ როგორ ჩამოიყვანეს ეს კაცი კინაღამ ბალახის, ვინც ეს გვირაბი გაჭრა და დღეში 50 დოლარს აძლევდა გვირაბის გაჭრაში და მე გააფართოვა და კიდე გავიჭედა, მაგრამ ბოლოს შემძელი გასწავლა, გაიპარა და შემდეგ ეს ყველაფერი გაყიდული იყო, როგორც ძალიან კარგად აღნიშნავს ბატონიზო და ისე დააპატრონეს ბატონი გურამი, თვას კი შეიღო ამ მოგეხსენებათ და შემდეგ ის რომ მაინც გაცავისუფლდა და საკმაოდ კარგი ვთქვათ კვალი დააღწია საქართველოს ისტორიაში. აქ კიდევ არის რამდენიმე ნოველა, რომელიც ბევრი ნოველა, მაგრამ ჩემ განსაკუთრებულ ყველაზე მიერჩია არის ასეთი მერი და გალაქტიონი. როგორ შეხვდნენ ერთმანეთს მერი და გალაქტიონი საფრანგეთში, ასმეტერში, პარიზში, როგორ შეხვდნენ ერთმანეთს და რა დიალოგი გაიმართა მათ შორის და როგორ კარგად შეინარჩუნა ერთმანეთს და მეორემაც ძველი სიყვარული. გალაქტიონი კემბორი ასეთ სამოს რომ თქვენ ვიყავით ვარსკვლავი და მე ვიყავი კაცი, რომელიც ჭყვიშიდან ჩამოსულ ჭყვიშელი ბიჭი, რომელიც შვიდმანეთიან ბინაში ცხოვრობდა, შვიდმანეთს ჰქონდა დაქირებული ბინა მთაში და ვერ კი გაგიბედეო ის, რაც მე ლექსებში აღნიშნავდა. შემდეგ ტაგების სამოსო, რომელიც თან დაყვებოდა გალაქტიოს მოვლენს აღმოჩნდა მის წინაშე და ეკითხება, ამხარ თუ იცნობდიოდა, არაო, საიდან, აბა რას ელაპარაკებდი, რუსულად ელაპარაკებდი, რას ელაპარაკებდი, ჩვენი სისტემის უპირატესობაზეო, კაპიტალისტის სისტემას შედარებითო და იმ კაცმა დაუჯერა, თუ არ დაუჯერა და რუ არ დაუჯერა ბოლოს ამისასაც ფოტოერეზო, რომ ნივიოზნოი ჩაუტარეს ბატონ გალაქტიოს თავის, ასე ვთქვათ, პასპორტში და ამის შემდეგ ის აღარ მონახავს აღარ საფრანგეთს და აღარ სხვა ქვეყანას. ძალიან კარგია ქართული კინოს მამამთავარი და დამაარსებელი ვასილ ამაშუკელი. კარგად არ ბატონებს აღწერილი, როგორ შეხვდა ვასილ ამაშუკელს მისმა მასწავლებელმა ზურაბ ქუხიანიძემ, დიდმა ქართველმა პოეტმა პედაგოგმა, რომელიც მასწავლებელი იყო ბატონებს, როგორ წაიყვანა ბავშვები ექსკურსიას და როგორ მოყვა ვასილ ამაშუკელი აკაკის მოგზაურობის შესახებ რაჭალეჩხში. და ძალიან კარგი ის აკაკი დანახული ნამდვილი აკაკი, რომ მისვენ ისე აქ ახსენენ, რომ გეგონება პირდაპირ აკაკის ესაუბრება კაცი, ხო და ესე ძალიან ეს პირველი ფილმია, მგონი, ხო, საერთოდ? კი, საერთოდ პირველი ქართული დოკუმენტური ფილმი მოგზაურობა რაჭალეჩხში. დემი იშხნელები, ესეც საოცარი ნაწარმოებია, აქ გამოხატულია სტალინის დიდი როლი, რომელიც მან შეასრულა მდებიშხნების ცხოვრებაში, როგორ გაუთავისუფლა მან მათ დაჭერილი ახალგაზრდა, რომელსაც მთელი ოჯახი ელოდებოდა და შემდეგ როგორ მიიწვია მდებიშხნები მოსკოვში კონცერტზე, რომელიც გალობასაც უსმენდა და ძალიან კარგად არის სახელი ყველაფერი და
ჩემი განსაკუთრებული პარტია მიიპრო ის პატარელის ნოველა მახიდო. აქ არის საუბარი ერთ-ერთ შორეულ პროვინციის ერთ-ერთ სოფელსაც წერალი ექსკურსიაზე იყო სხვებთან ერთად და აქ საუბარია ინდიელებს. სოფელი, რომელიც თითქოს ყავდა, აღმოჩნდა იყო უწახორია. ანუ ყველა მსახიობები იყვნენ იქა და ბოლოს წერალი წერს, რომ დარჩა მახიდო ძაღლების ხმოილის გარეშე, ჩიტების ჯიგჯიგის გარეშე და მუთიეს ეძებდა ჩემს სამშობლოს და იქვე მოხდა გაცხელება, რომ თუ არ მიხედავთ ხარჩელებოდა დღეს ბატონიგეს სამოდიო ტერდეს მესობრებოდა ეკოლოგიაზე და ბევრამე პრობლემ, თუ არ მიხედავთ რა პრობლემასო, მახიდოს ბედი მოელის საქართველოს და ძალიან წარე გაცხელება არის ხარჩელებს მასაც ბევრი ესეთი ნოველა არის ამ წიგში, რომელსაც შეგვთქვათ ყველაზეა უნდა მიიქცეს კითხულმა და აგრესტე პუბლიცისტური წერილი გენიალური პუბლიცისტური რამდენი ამოვიწერე აქედან ვეფხის ხავსთან და ვეფხის ხავსთან და ბატონებს ჩვენ მოვისმენთ ახლა ერთად და ბატონი თემური კარგად ჩაერთო და ავთანდე სანდელი და იქ ახალდაბალნის ეპირად სადაც გახსოვთ ეს ყველაფერი და ჩვენ მოვისმენთ ბატონებს შესანიშნავი წაკითხვით ისე რაკია ვეფხის ხავსთან და ის იყო ასე ვთქვათ უკვე 2000-ში კი არა და ხო სადღაც 2019 წლიდან ამ თემას განსაკუთრებით ჩვენ ტელევიზია აღიქმა. სხვები მეტნაკლებად, მაგრამ ჩვენ ტელევიზია განსაკუთრებით შეხედავდა და ბოლოს ჩვენ დავიწყეთ აქ მოხსენებად ჩემი ეპისოდსა. დიახ. ჩვენ ახახმა აიტაცა ჩვენი იდეა ერთ-ერთმა ბანკმა არ დავსახელა ახლა და ერთ-ერთმა სამინისტრომ პრემიერს კი დაწესა სამასტალებს 2000 წლიდან და ჩემი ხავსა პირდაპირ ეს დაარქვა პროექტს. და ჩვენ არ რა თქმა უნდა არ გამოგვიხსნა საერთოდ მოყვლა პირი ხალხთან უნდა შევდავრიყე, ჩემთან მეტად გაიხარდა რომ ჩემმა დანთებულმა ნაპეთკალმა ასე ვთქვათ ვიღაცებს თაგონა რომ უფრო და უფრო მეტად ასე ვთქვათ ემსახურა მეფის ხავსთან და რა შეხო ბატონებს მან ჩვენთან დაკავშირებული კონკურსებიც ჩვენ ვერ მოაბი თაგ ბოლომდე და მან მოაბა თავი ბატონებს როგორც ყველა საქმეს რაღაც ხელი მოგედა და გამოავლინა მეფის ხავსნის შეპირაცოდნე გამოვლა ექსპოზიციის დამხატველი, რომელიც დაასრულა საკარგად და როგორც ვთქვი დიპლომებით გადასცა მათ. და ჩვენ გეუბნება სპეციალური გადაცემა მიუძღვნა ფერეშთა თუ ამას სამიო და სწორედ ჩავწერთ ადრესზე ძალიან კარგი. ახლა კი შეგვითხოვეს მინდა უთხრო ეს ციგნი პრევად მიშველას ციგნი, რომელსაც ვქვია შავი ყუთი, რომელიც ჩვენ წინაშია, მე გათხოვებთ ამ ციგნს სანამ ბატარეზო გაჩუქებს თქვენ ციტებზებზეა, მანამდე წაიკითხეთ, გაეცანით და ისეთი ეწიგნია, რომელიც აუცილებლად ნაიდოს ისტორიული ქართველი კითხვის ოჯახში და ნაიდოს ისე ყოველდღიურ საკითხავ. მე მინდა მიულოცობა და ევაზ მშველეს ამ ციტნის გამოსვლა და წიდა და კიდევ ბევრი შემოქმედები წარმატებულს რომ აქ რა სწავშდა და ადრესო ეს ბოლო წინადება რაც არჩევს და ეხება თქვენს ცოტა ცოცხლეს არამზარამ თავერავს ყველაფერი ჯერ მას აღერავს და არც მინდა რომ ფერავდეს. სიკტელი ისეთი რამეა, ყოველთვის ყველასთან მივა ისე ასეთ ერთობჩევით, მაგრამ ეს უნდა იყოს 100 წლის შემდეგ. თქვენ ასამდე ბევრი აღიგლიათ, ამიტომ ცოტა გაიძერეთ კიდე 150 წლის უსა გახდეთ მაშინ. აი ბატონგიას ჩაერთვება გერმანოლოგია გახდა. კი ბატონი, ძალიან კარგი. ეხლა მოსწორეთ ვრახან ბატონგია გადახვედით. ბატონგიას კითხავ რომ უკვე სამი კვირა არის არ გასულა ჩვენი გადაცემა და სამი კვირის განმავლობაში რამდენიმე ხალბატონი რეკავს და მეკითხება რა უყოს ხოხუებს. მე ვკითხე ბატონგი და მითხრა პასუხი და არ მინდა თქვენი პასუხი ბატონმა გიგავთ ეს კომპეტენტური პასუხი და ა ბატონო თქვენ ხალბატონი დაგერ ბატონი გია და უპასუხეთ რა უკნა ხოხუებს. აბა პირველ რიგში მაშინ ჩემთან და მოვიდნენ რომ მივაწოდო ის ნივთიერება და ვარ პატარის წამალი. რომელსაც შეიძლება ითქვას ზოგადად ცალში გაიხსნა და მე ოთახში იქნება თუ სადაც სხვა ეზოში იქნება მე ასახავს გარკულ კედლებს და ეს კოღოცავა ეზოგალთან იმ ოთახში აღარ შემოვეს ერთად. ანუ კოღოები დაჭერა და ჯიში აღარ გაინტერესებს ნებისმიერ კოღოზე რა მაგის დაჭერა და მაგისგან დამზადებული ზამალი რეალურია მაგრამ მაშინ ეს ტექნოლოგიურად უნდა აუხსნა როგორ კეთება მაგას თავისი დრო აქვს და წესები აქვს. მაშინ აუხსნა თქვა თქვენთან მოვლენ და ერთმანეთს გადაცემენ იმედი. მაგას ერთი
გადაცემა არ იყო. გასაგებია. სანამდე ტექნიკურად. ეს იქ ძვირია მონოოპილეს. ნუ შრომადია. ძალიან კარგი. ახლა კიდევ ერთი ქთა ბატონ თემურ მერე დაგისფოთ მოედა. კი, ბატონ. ჩილკინის ექსპერიმენტი. ჩვენ ჩილკინის ექსპერიმენტი პატოლოგიამ დაიწყო. ჩატარა ძებდერობით დასაწყისთანავე. მისაი მაინტერესებს. ძალიან მინდა რომ ამ ექსპერიმენტში ჩემი სრული წარდა ბატონ გესრული წარდა ჩვენ ძებდერობით ამასწერულს ახალ გარკვეული ჩვენსავით რა ხდება ბატონი ნუგზარი მეტყობა ჩავწო ჩვენ თვით მართალი არცალია და მას მაგრამ ძალიან კარგი იქნება მეტყობა რომ ბატონი ნუგზარი გარშე რაღაც მარილი აკლია ამ ექსპერიმენტს ასე მგონია იმასაც დაარდებოდა მარილი აცერობაში კონდა ბატონი ნუგზარი გარშე აუცილებლად ეცეთ მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ იმ თანამშრომლებს ის სიმღანში ხუბში დავიდგა და ვარქვა კერში ძალიან გააკეთეს უბრალოდ უბრალოდ კარმა ხოლმე განაცდილმა როგორ უნდა გააკეთებინათ მეუბნებოდი ამ ტექნიკურ საკითხებს მაგრამ ეს ცდა მიდის სათაშორის ამ იდების გამო მე არ ვარ იქნა ყოფი მე რე მოგხარო საუბარი კი არა კი დავიდა სიმინდი საუბარ ხო და თან სამეთას მეცე და თეთრ სიმინდი თვითონ ეს სხვა კულტურა რო ყოფილიყო დიდი სამსხვრევა იქნებოდა ამ შემთხვევაში სიმინდია მაგრამ ეს იქნებოდა ხორბალი თუ ეს იქნებოდა ზოგადად პამიდორი ან კიდრი მიშავარა საკ თავარია დიდონია და შეიძლება მოხდება და მე მე რო თვითონ ეს თქვა კულტურა სცენარი რო გაიზრდება ზემოდანაც მივასხავთ დანამატად ეს ნუ დაარკვათ დანამატი იმ კოების და ნუ ნახავთ იმ სხვაობას ნუ მე რომ დარწმუნებული ვარ შედეგი გვექნება მე მაინტერესებს პროცენტულად როგორი შედეგი იქნება და მაინც ეს მეტყობა და ჩვენ იქ გავანაწილეთ რამდენიმე ესე თქვა ნაწილზე ეს ნიადაგი და სხვადასხვანაირად დავამუშავებთ სხვადასხვა ესე თქვა რაოდენობრივად თვითონ წამალი თვითონ გაზევება და სიხშირე თქვა დამუშავების იქნება სხვადასხვანაირი და ჩვენ რაღაც გარკულ ძალიან საინტერესო ანუ ამ შემთხვევაში ჩემთვის პირადად ინფორმაციას ა მე ვიყავ. ამას უკვე ოპერატორის მოგისწრებ ჩვენი რომელიც აუცილებლად თავისუფლება გადავიდეთ რომ ეს იქნება გემრიელი პროდუქტი და არის სიმილიარ ჩვენობა ბავშვებში გემოგვახსოვს იგივე დაუბრუნდება ამ სიმილს. იგი ამინცელოდებით ახლა თუ ცოტა ამინდი რომ გამოდის მე ხო ტალახი იქნება. მე ფიზიკურად ვერ მიო მანქანაში. დახურში ციცი აკეთე. არა არა გია. ღიემიში 300 მეტრია. აბა 20 კვადრატული არის ხო? მოემატა. განაწილებულია. რამდენიმე სხვადასხვა ესე თქვა. მოემატა ხო თავი თქვა. იქ არა მე არ დაგვიადეს დათესვე ხან. არა დათესი. დათესილია. დათესი. ნიადაგი დავამშვენებთ ახლა გავოდებით თვითონ სცენარეს რომელიც ნუ ზოგადად უნდა გამოვიდეს და უკვე მე სცენარეს. ერთი შეკითხვა მაქვს ახლა მე როგორც მეთოხური ასე რომ თქვა რაიონიდან თოხი თუ დაჭირდება მას. ეცეთ ალბათ დაჭირდება. მე დიდი ცოდნე ამ შემთხვევაში არ ვარ და თქვენი თოხი და მე წარმოვიდგინე დამუშავება თოხი. ალბათ დაჭირდება ისეთ იმიტომ რომ ალბათ საერთოდ შეპოვება. ამიტომ ჩემო მურსაჩო მირე რომ კითხეთ ეგი თოხი საღებავ მოგიწევს ხელში როცა ბატონი იყო. ხო ახლა მე კარგად თავიცმა თოხის ფუნქცია სამეულას გარდა არის რომ ჟანგბადი შევიდეს. რა თქმა უნდა, გამოჩენებელი. ორი თოხი თუ ექნება მას რაკია, უკეთეს მოსავალი თუ ორი თოხი რა ორჯერ ორჯერ უნდა გათოხნა ორჯერ. აა, სამჯერ ჟანგბადი შევიდეს კარგად. ჩი, მაგრამ ბატონიეს ხონდა წამალი, რომელსაც თოხი არ ჭირდებოდა და ხლე წობა სხვა რამე ხარ. არა, ისეთ ალბათ ჩემი რა. არის ეს თოხი არ ჭირდება. ნაწილს ალბათ შეიძლება თოხი გამოვიყენო. ჭირკან მაგრამ თოხი არ დაჭირებია. და ნაწილს ალბათ რაღაცა გარკულ თქვათ. მაგრამ ხლე შეღავოთია. ასე რომ არ დაგარქვა ჩემო ძმებო, რა თქვით, იმედი, აგი რამოს ბატონიგე რომ შეიძლება ნაწილი მაინც არ გაგშერდებოდა. ისეთ შარშანა, შარშანც ჩვენ ხორბალი რომ დავთესეთ, ალბათ ვინც გვისმენს იციან ჩემზე კარგად. ზოგადად გლეხს 1 ჰექტარი ხორბლის ექსპლუატაცია და ეს ხარჯი რაც აქვს სეზონში უჯდება 2000 ლარამდე. ჩვენ უჯდებოდა 700 ლარამდე. კი, მე აღარ ვამბობ მოსალოდ რაც მივიღეთ. იმიტომ რომ მივიღეთ 2-ჯერ 3-ჯერ მეტი თანხა ხორბლის. არა, თარეს გათოხრა რთული პროცედურაა, ძნელია.
ეს თუ მოიხსნა, მაგას აჯობია. თული პროცედურა პროცესში. იგი რო გამორბი სოფლიდან ხალხი ძირითადად ძნელი. ხო, მე ყავს ერთი მეგობარი ახლა ალბათ ბევრს ვიტყობს ახლა, რაღაცა თოხი და კუბრა და ერთად თოხს მოშორდები და ჩავწებია საღასე. იმდონეზე შეწყვეული კაცი რა ქნა სახლ. არის ეს წარმატებით. ამ დროს ალბათ კი რთულია, მაგრამ ალბათ თოხს თავისი ძალიან საინტერესო ფილოსოფიური ადგილია. კი, რაცა უნდა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. როგორც ახლა მაგალითად პური რო ცხება დედას პურს, მაინც ხაგებოა. კი, კი. თოხს რაცაგზე მაშინ აკეთებს ფუჩეში დახურული შავი ღვინო მოყვება და კიდე რაღაც რაღაცები სადილები. ის თავის რომანტიკაა. ეხლა ბატონო, ერთი წვერი ძველი რამე უნდა გავხსენოთ და ამ ხრივ როგორ არის საქმე. თქვენ ასეთი რამე მომწერეთ ამასთანაც რომ 40-ერმა პრაქტიკა მაჩვენა რომ ორგანიზმის ცოდნა შეიცავს დადებით და უარყოფით ენერგიას. მიზანია უძრაიდან უარყოფით ენერგიის განძენა და დადების შენარჩუნება. ეს იწვევს უჯრედის გახრაზებას. გამოკლებო მიჩვენა რომ დადებითი შედეგი იწვევს 20-30% უჯრედის გახრაზებას. ეს ნიშნავს რომ 20-30% იწვევს ის სიტოსკოპის გახამძლებას. აი ამ შეხრი როგორ არის საქმე და ეს არის ძალიან საინტერესო თემა. მე დღესაც მუშაობ ამ ესე ვთქვათ მიმართულებით და ისე ფილოსოფიასა და კვანტური მექანიკასთან მოვდივართ. გამოდის რომ სულ ყველაფერ ნებისმიერ ნივთიერებაში, ნებისმიერ ატომში და ეს ეგრე არის დევს ამას გარკვეული თავისი იდეა, ხო? მატერიალური და ესე ვთქვათ არამატერიალური. და მე სამწუხაროდ ალბათ ცოტასხანაირად უყურებდა, მე არ მესმის ეს სხვა მატერიალური, არამატერიალური, ჩემთვის უყურებდი მატერიალური, როგორც არამატერიალური. იმიტომ ეს ერთი კავშირია, პირდაპირ კავშირია და რაც გულისხმობს ადამიანი მატერიალურს და არამატერიალურს. აი ბატონო, ხნავე თქვენ თუ გახადაგებთ ფიზიკოსმა. იაა. მატერიალური და არამატერიალური რაც გულისხმობს ადამიანს. ფიზიკოსის თვალით. ბოდიშ პოტერგებში. ნუ ეს ძალიან დიდი პრობლემაა. ფილოსოფიურიც არის, ფიზიკურიც არის. ხუთი წუთი გახსამისათ ჩვენი გაჩენილი. ხუთი წუთი ხო, ამ ნეკერეტოლოგიაზე წმინდა დაახში კითხვა და გაი. და შეკითხვა შემდეგადაც შემოდი. მე თქვენ დაიწყე და თქვენ დაამთავრეთ ბატონო. ნუ მატერიის ქვეშ ფიზიკოსებს, ჯერ ფიზიკიდან დავიწყოთ, ქვესმის ორი რა. ერთია ნივთიერება, დიახ, მეორეა ველი. დიახ. ეხლა ხანდახან შემსტუდენტებს ასევე უნდა. აი ესე ხატოვნად შეიძლება ვთქვათ. ველი არის გაუხშოვებული ნივთიერება, ან ნივთიერება არის შეკუმშული ველი. დიახ. გესმით? აი ესე გესმის. ხო. ეხლა მაგრამ აღმოჩნდა, აი მაგრამ მაგია თქვა რა გავსხვიო, არ მესმისო. აღმოჩნდა რომ აი ეს ჩვენთან ზედა კურსებზე ისწავლება და მაგისტრატურაში ველი იგივე ნივთიერება მაინც. აუცილებლად. გესმით? აი ესე იგი ყველა ნაწილაკს, აი ეს უკვე კვანტური მექანიკამ შემოიტანა, გააჩნია ტალღური თვისებები, ანუ ველის თვისებები და ჩვენ მაგალითად ელექტრონზე რომ ვლაპარაკობთ, რომ ის გვეგონა რომ ეს ნუ ნივთიერი წერტილი ის არის, ხო? აი გასხვებით ფოტონისგან, ფოტონია სინათლის სხივი. კი ბატონო. მაგრამ აი ჩვენ ამას მაგისტრატურაში ვასწავლებთ, ყველაზე რთული საგანი უნივერსიტეტში ველის კვანტური თეორია. ხა ჩემთვის უკვე აი ამ გადმოსახედიდან ესაგნები მე ვასწავლი, მაგრამ მე თუნდაც რომ ვასწავლი ელექტრონი, ფოტონი, ანუ ნივთიერების ნაწილაკი და ველის ნაწილაკი ერთიანი რაღაცა. გესმით? აი ხა თქვენ რა ფრაზა თქვით, ნივთიერი და არანივთიერი არ არის. მატერიალური და არამატერიალური. ვერდეგივია ჩვენ. ხო, მათემატიკურად ეს ძალიან მომგებიანია ხედვა. იმიტომ რომ აი ესეთი გამიჯნა იწევს რაღაც ინამდეგობებს და როგორც ერთიანს რო განიხილავ ძალიან ბევრ რაღაცას იგებ მათემატიკურადაც საცაცაც ნებისმიერ ნივთიერებაში დევს რაღაც გარკვეული სერიოზული იდეა ფილოსოფია ხო იდეა ფუნქციას ასრულებს რა თქმა უნდა და ამ ფუნქციას კიდე იქ შეგნით იმდენი ალბათ რაღაც დევს რა ჩვენ ბატონო ეხა აი ეს ცოტა კიდე უფრო ჩავღმავდეთ შეიძლება აი ეს ნიშნავდეს მის დანიშნულებას. აი რას აკეთებს? აი მაგალითად ადამიანს ხო რაღაც ორგანოებს, აი გული აკეთებს, რასაც აკეთებ თირკმელი, რასაც თავის ფუნქციით. ხო, ესე იგი ორგანო თავის ფუნქციით. აი თქვა ეს
როგორც თქვენ ნივთიერე მისი ფუნქციები მოიცავს მის არანაირ ნივთიერ მხარეს. ანუ ის ნივთიერე რაც არის ხო ასე ვთქვა, კი ბატონო. რაც არის მათ ჩადებული. მაგრამ იქამდე ამიშვრა რთული. ხო, მაგრამ საინტერესო არის ცოტა ისევ კვანტური მექანიკაში მოვიდოდ და აი დღეს გუშინ ალბათ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გასას ინტერნეტი და წაიკითხოს ახალი ინფორმაცია, რომ მონახეს რაღაც გარკვეული სახელი მისეს ახალ ნივთიერებას, ატომს. ხო, ეს ახალი 1700 ჯერ ახალი ინფორმაციას, ხო? კი, ახალი ინფორმაცია. ერთი თუ ამ საკითხზე შევთანხმდით. გადმომიგზავნეთ. დანარჩენი საუბარი გადავდოთ შემდეგ გადაცემაში. ძალიან ბევრი საკითხი. ახლა დავშედოთ ჩვენ საუბარი მაყურებელს. მადლობა თქვენთვის და Tamam, çok sağ olun. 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 S